ჩემი ბიზნეს ისტორია ეწყება ქვეყანაში ცვლილებებთან ერთად, როდესაც დავამთავრე უნივერსიტეტი, პროფესიით მათემატიკოსი ვარ. რა თქმა უნდა, მქონდა სულ სხვა გეგმები, მინდოდა სამეცნიერო სფეროში მიმუშავა. 1994 წელს უკვე ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი წავიდა უცხოეთში საცხოვრებლად და იქიდან შემოთავაზა პირადად მე, რომ მომესინჯა ხომ არ იქნებოდა შესაძლებლობა გაგვეყიდა ჟალუზები. ვფიქრე, რომ საჩობისთვის უფრო ნაცნობი პროდუქტი იქნებოდა და მართლაც ამ იდეამ გაამართლა და პირველი ჩვენი დამკვეთები იყვნენ ბანკები, საელჩოები და ნელა-ნელა გახდა პოპულარული ეს ჩვენი ჟალუზები. უკვე 1996 წელს იმდენად მოთხოვნადი გახდა ეს პროდუქცია, რომ დასაქმებულია 150-მდე ადამიანი, ფაქტურად ნულოვანი კაპიტალით დაწყებული არის ეს ჩვენი საქმე და დღეს ვფლობთ უკვე 3 ფილიალს. ყოველი სირთულე ჩვენს ბიზნესში, როდესაც ვიხსენებ, იყო ნაბიჯი მეორე წარმატებისკენ. ასე რომ სირთულეებს არ უნდა შეუშინდეთ და ვაკეთოთ და ვიბრძოლოთ იმისთვის, რაც მოგწონს და რაც თვლით, რომ არის საჭირო საზოგადოებისთვის.